ქალური ლოგიკა ნაწილი 2. აღარ დაალაიქოთ, ბიჭო. გიო, მე რომ არ დავბადებულიყავი, სხვა ცოლს მოიყვანდი? აი, ყველაზე ადვილი შეკითხვა. არა, რა თქმა უნდა. ვაიმე. საერთოდ როგორ დაუშვა, რომ მე არ დავიბადები, ეს ძალიან მაინტერესებს. შველეთ, ბიჭო. არაფერი გჭირს საშველი, ამოდი. შველეთ, ბიჭო, ვიღაცა. ხადა მართალი ვიყავი რა. მე სწორედაც რომ დავბადებულიყავი, შენთვის ვიყავი შექმნილი და ვარ და ვიქნები. მთელი ცხოვრება შენთვის ვარ შექმნილი, შეიძლება. ცხოვრებაო რა იყო. წეული ლარიო. აღარც ქალური ლოგიკა მინდა და აღარაფერი წავედი რა. შემეშვი რა. კითხვა ნომერი 2. გიო, რა შეუძლია ორსულ ლალის? რისი გაკეთება შემიძლია? ზოგადად. ციგის და ჭამის მეტი არაფრის გაკეთება არ შეგიძლია. ვერ ახარ შენ. მაგრამ ორსულ ლალის ყველაფრის გაკეთება შეუძლია მთების გადადგმა. ვარჯიშიც. რომ მოვინდომო აი იქ. კავკასიონის ქედს გადავლახავ. კავკასიონზე ავალ. კითხვა ნომერი 3. ბოლო და არა უკანასკნელი. არ დაალაიქოთ რა. დაალაიქეთ. როცა გამოგვიწერეთ. ერთი რამ მითხარი, რასაც შემში შეცვლიდი. კარგი, არაფერს რა თქმა უნდა. მან მოიცა მომისმინე. ეხლა ჩამოგვითვლი რასაც შევცვლილი შენში რა. აი ეს ზარმაცი ხარ. არასდროს არაფერს იმენამ ჭამელი ხარ, აი სუქანი ხარ რა. აი მე ვერ ახარ შენ. ორსული ვარ და საერთოდ მარტოათი კილო მაქვს უმატებული, სადა ვარ მსუქანი. გოგო. ჩემში არაფერი არ უნდა შეცვალო არასდროს, როგორიც ვარ, ისეთი უნდა ვიყო. მოდი. ამოდი თქო. დაალაიქეთ მეგობრებო ეს ვიდეო და დაგვიკომენტარეთ თუ გსურთ გიოს შახჩობის ნაწილი 3.